საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. პირველ რიგში მინდა რომ ბოდიში მოგიხადოთ ისევ ამ ფორმით რომ მოვედი თქვენთან. ასე. თქვენც ბოდიში და ჩემ თავსაც ბოდიში ვაქამდე ესე, აი ისევ ესე შეხორცებული მაცვია ყველაფერი. ვხატავდი და როცა რაღაცას ვაკეთებ ხოლმე და რაღაცეები რომ მაქვს ხოლმე გასაკეთებელი, ბევრჯერაც მithქვია რომ ანუ ერთი სული მაქვს ხოლმე ბოლომდე გავიდე რომ შევაღწიო აბანოში. ხო და მოვიდა ეგ დრო, მაგრამ ბარემ ესეც ამოვიღო კვერცხი და ისევ ისევ მაგ საქმეს. ეხა რომელი საათია? 8 საათია ხალხო და სადღაც ნახევარი საათის წინ გამახსენდა. ანუ ეს ხო გავამზადე წეღან თქვენთან ერთად რაღაც და ნახევარი საათის წინ გამახსენდა წეღან, რომ კვერცხი არ მქონდა შენობაში. ავაცვით. მე არ ვიცი სხვა როგორ აკეთებს, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში იქიდან რომ ვიღებ, ცივ წყალში ვდებ ხოლმე. ეს გადავდო ერთი წამით. წეღან კარტოშკა შევწვი ამაში და ნინო ფიცარი გამოიღე და დადი აქ. ხო და ამ ხატვაში წეღან დამოვიწყდა რა, ის რომ ენდრო რო გავაკეთე, ხო? რაღაცნაირად ჩავთვალე ფსიქოლოგიურად, მეგონა რომ всё, თქო მეთქი მორჩა რა, გავამზადე ეს კვერცხიც მზად მაქვს თქო და ცოტა გვიან მივხვდი მერე რა. მამამ თქვა ისინი რატო არ შეღებათ, მე რომ მოვიტანე კვერცხებიო. რა მნიშვნელობა აქვს იმას შევღებავ თავში თუ იმას ბოლოში. ის ნახვეტიანი კვერცხია თუ კოვზი მოიტანე. ერთი ესეც დავამთავრო, რომ მართლა შევიდე და მოვწესრიგდე რა. ორი ნახატი გავაკეთე დღეს. ძალიან მით უმეტეს მეორე ულამაზესი, მოიხადე. ულამაზესი და Facebook-ზე დავწერე კიდეც, რომ ჩემი ფავორიტი ნახატია. რო დავხატე, სახე არ ქონა გოგოს რა, არ ქონა და მეთქი ხა როგორც შემიკვეთეს, ისეთი უნდა დავხატო, ხო? და არადა გული მეუბნეოდა რომ მიდი სახეც დავუხატე რა, რაღაცნაირად ქართული ცეკვის ის იყო და რაღაცა თავდახრილი გოგოა და მოუხდებოდა თვალები დახუჭულად, ლამაზად ესე და არ გავრისკე მაინც რომ მეთქი ეხა რა ჩემი საროჩკაზე მწერენ. ანუ ჩემს იმაში არ შედის ეგ, რომ ჩემებურად გავაკეთო რა და მეთქი ეხა სახიანი რო ზომებოდათ მეტყოდნენ ხო და რო დავამთავრე მივწერე და რაღაცა მომწერეს რომ თუ შეიძლებაო რომ სახე მაკო მომწერა თუ შეიძლებაო რომ რაღაცა ის სინამდვილეში მართლა ითხოვდა ნახატი რომ ის ქონოდა კაფი სახე და დავუხატე სახეც. ლამაზია. მოდი რამდენიმე მოიღო და აქ არ დაწ. ხო და ისა განახებთ რომელ ნახატზეც ამახსოვ, თუ არ დამავიწყდებ აი აქ სადმე ჩავსვამ, ფრთხილად წყალში არ გაუშვა, არა არა, ჩადე და გაუშვი ისე, აი ეგრე. ზემოდან არ დააგდო, რომ გატბდება. მოჭიდე ცოტა დაბლა მოჭიდე. და ეცადე რომ ტოტები და ეს რაღაცები არ ამოყვეს. წყალში ჩადე და ისე გაუშვა ხელი. პარალელურად ეს სარეცხი ღმერთო საიდან მოდის ვერ ვხვდები ამდენი სარეცხი რა. და აი ეს მინდა უკვე რომ ხვალე დილით უნდა მოგესალმოთ თმა გაშლილი რომ შორედას ნერვები დავაწყვიტო. მეც უკვე არ მომივიდა ხელში აი ეს. ნინო, რაღაცა ელემენტები დაგიჯდა თუ რა ხდება. მიდი რამდენიმე ამოიღე და დაბლიდან მე ამოიღებ უკვე. ხო, ჭარხალი არ გცოდნიათ ბევრს. ნუ ანუ ჭარხალსაც რო უშვებიან ხოლმე. სურვილის დამიხედვით რა, რა ვიცი ვინ როგორ ისე უშვება და ჭარხალი რო აქვს საკმაოდ მუქი გამოდის ნახე. ნახე მაგარი. რაღაცნაირი ლამაზი. ფრთხილად ხელი არ დაიძვა. ნუ ვიცი ახლა დაბლიდან ისინი ვერ ჩავტიეთ სხვა ერთი კიდე ეგ. სხვა პარტია კვერცხი ვერ ჩავტიეთ, აი ეს პაწაწინები მინდოდა ჩამეტი, ესა მომეხარშა და ეხლა რო შეგრილდება კიდე მოვხარშავ. ან კვირას მოვხარშოთ. კვირასაც ხო უნდა შეიღებოს და. კვირას შემვებავ. კვირას მაგასაც შემვებავ და მასაც. არ ვიცი რამდენი ჩავდეთ, 2, 4, 6, 8. სადაც შეიძლება ერთი რვა ცალი იყოს. ეხა ამოვიღოთ. იმედია არც ერთი არ იქნება, ცოტა შუქით, აქეთ გამომწიე ესე. საკმაოდ დიდი კვერცხები არის. აა, ხელი დამეწვა. და წვეტიანი. ეს სულ სახლის კვერცხია. მაყიდიც არ გვაქვს, მაგრამ ის რაღაცა არ მოუნდა მეტი შეღებვა. ერთი ცალი ძალიან ფითქინა იყო და ეხა ეს ნაყენი ხვალისთვის და იმისთვის, რა ქვია, კვირისთვის უფრო გამოქდება და უფრო მუქი კვერცხები შეიღებება და მაგიტო ვარჩიე, რომ ჯერ სახლისა შემეღება, იმიტომ რომ სახლისა უფრო მუქად იღებება ვიდრე ნაყიდი. და სანამ ნაყიდს შევღებავ, ნახე რა სისხლის ფერია. სანამ მუქები გამოვა. სანამ იმას შევღებავ, უფრო გამოქდება და რადგან თეთრია და რაღაცა კარგად შეიღება. შარშან სხვათა შორის დამისკდა კვერცხები და სავარაუდოდ დიდი ხანი ვადუღე. ეხლა რო ვადუღ და ერთი ალბათ 5 წუთი ვადუღე, აი კვერცხის მოხარშვაც რაც სჭირდება, მაგდენი ვადუღე და დაახლოებით ერთი 10 წუთი რო გამოვრთე, უბრალოდ დავაყოვნე ამაში. და აი შედეგიც არის, რომ აღარ დამისკდა და შარშან არ მახსოვს რამდენი ხანი ვადუღე, რომ აბსოლუტურად ყველა კვერცხი მქონდა, ალბათ 20-დან ალბათ 15 ცალი დამსკდარი იყო. რამდენია? არ ვიცი. რა ვიცი, თითქოს ამდენი არ ჩამილაგებია და საიდან არა კიდე ისმის ხმა. ჯიდა. რამდენი გამოვიდა? ეხა ამას ამოვიღებ. ჩაისტივებ. დღეს სპეციალურად არ ავქენი, არ გამოვცვალე, რომ მეთქი ამებს გავამშრალებ კარგად. არ ვიცი რატომ, მაგრამ მე არ მიყვარს ზეთით გაპრიალებული კვერცხი. არ მომწონს, რატომღაც. ანუ ზეთიან იმით აპრიალებენ, რომ პრიალა გამოვიდეს. არ ვიცი რატო. ხო რა არას, მე არ ვაკეთებ ხოლმე. ხო შეიძლება რომ რაღაცა წაუსვო და რაღაც, მაგრამ რატომღაც არ ვაკეთებ. всё. არ არის. ერთი წამით. ეხა ამას ავიღებ, გადავუდგა, არავინ არ გადაინთქივნოს ზედ. ავაბინავე მოკლედ ნელ-ნელა ყველაფერი. დამთავრდა ერთი ჩვეულებრივი დღეც. ისინი ვერ უნდა ავხარშო? რა? ხო რა, დღეს აღარა მაქვს მაგის ის. ეხა იმ ჩაის პირველს ავიღებ და რას ჩავალაგოთ? პლასმასის მწვანე ჯამი, აბა ნახე თუ არ იმან. მწვანე თუ ის? მწვანეა. აა. არა, აქ არ არის. უნდა იყოს. აა, კიტრი და პომიდორი ჩავდე. მოდი ეხა გამოიღე გნახოთ ტებიანი. სანამ ამას ჩავდებ, მიდი შენ პატარა ამ პირსაწმენდი გამოიგე. პირსაწმენდი არის. მეტი არ მინდა. არ გინდა ამხელა, ან კაი ხო იყოს. აიღე გადადე ეგ. ამხელა ერთგერ. ასე ჩავდებ, რომ უბრალოდ არ გასკდეს. არ გატყდეს ერთმანეთზე, რა ვიცი. უნდა კი ესა. რა ვიცი ახლა, გქონდეს. ხვალე უნდა გავამზადოთ კვერცხი. მოდი გინდა ნახევარ აქეთ მხარეში მოგცემ. ნახეთ რა კაი წითელია. მანდ კიდე არ ეტყობა. ხვალე რამე გვაქვს ხოლმე ისა? ჯიჯილი არ გვაქვს. პასკა. მტკივნეული თემიდან დაიწყო. მე გვაქვს ყველი, პასკა და კვერცხი. აი ესე მუჭაში ჩადე. თან ისე ქენი, რო ეს არა, მოიცა? აი ისე ის ქენი. ისე და რომ აი ეს შეგეძლოს გადმოფარება რა. ან აი ესე. და თან დავთვალოთ რამდენი იქნება. ორი დღეა ტაშტით წყალი მიდგა და პოლისტიროლ მიდევ შიგნით და ვერ გამოვწმინდი. მაგრამ ეხლა ამის მერე ხვრეტი რატო აქვს? უი. აი ტელეფონის გადაკდებაც არ შეიძლება, ხო? არა, ეტყობა იმაში გასკდა კაცს ჩალაგების დროს ან რაღაცა ვთხლი შენ. ან ერთმანეთს მივარტყი. ხო და ეხა კვერცხის სუნი როგორ მიყვარს? მოხარშული. რა რაღაცნაირად. ხო და ეხა შემოუქროლებ იმ როდემდე იდოს ის. თან უნას თუ ვიღაცას და იქ მამა უთხრა რომ თამუნა ვინ არის? მაქვს. თამუნა ვინ არის? ჩვენი. თამუნას აქვს ჭუტყვავილა? მე მგონი ხო. რომ ეგ გავიგე. საიდან მოიტანე ქალ? რომ მამას ელაპარაკება, ვიღაცას ჩუტყვავილა აქვს. აღარ მახსოვს ვის. ჩუტყვავილა შენ გქონდა არა? მეც არ მაქვს მოხდილი ჩუტყვავილა და ამას რომ ჰქონდა მეგონა რომ შენ ხვდებოდა და რა ვიცი. გავფშეკავდი კიდეც ფეხებს, იმიტომ რომ ზოგადად ხო იცით, დიდზე ძნელია ეს რაღაცა და მე ნინოს რო მქონდა ჩუტყვავილა, მაშინ გავიგე რომ ჩუტყვავილა სახადი არა ყოფილა ხალხო. შეუძლია კვირაში რა. წელიწადში ორჯერ და სამჯერაც შეხვდეს ადამიანს. წითელა და წითურა ხოა სახადი, ჩუტყვავილა არ ყოფილა. ეგ არის ჩვეულებრივი ინფექცია. ჩუტყვავილას ნუღა გამახსენებ რა, რაც მე მაგან ღამე ვერ ვიძინე. რაც მე მაგან მარბეინა ჩუტყვავილის შემდეგ მთელი სამი თვე. ნინო, შენ ხედე კვერცხები სუსველი არის. აი სუსველი, სხვა ადგილას ჩადი ახლა. დასველე ეგ ადგილი და ნახე სველ კვერცხებს ალაგებ ისევ. მთელი ისა დაახვია ზედა. ესეც ეს. ჩვენი უბრალოდ ჯეჯილი არა გვაქვს რომ იმას ჩავალაგოთ, თორე სხვა პრობლემა არ არის. ამ ჩაის ტილოს კაი გამოხარშვა უნდა. და შეიძლება ხვალ ვქნათ ეგ ამბავი. ესეც გადავასხა. აუ ნინო. მიდი რა ჩემი პირსაწმელი ჩამოვიტანე და არემ აქვე ქათმებსაც შევყრი და შევალ. ყველა ზემოთ ქვემოთ რო არ ვირბინო. ამას მერე ამოვიყენებ ეხა უბრალოდ ჩალაგების დროს. ნინოს ძალიან უნდოდა რომ ეს პროცესი გაეკეთებინა და ჩალაგების დროს შემეშინა რომ არ გატეხოს მეთქი კვერცხები. ასე რომ ჯანას. გოში ხო ვთქვი. ამ მსხლის ლიმონათი მიყვარს მეთქი ეს ყაზბეგისა. ოღონდ არ ვიცი რომლისა მიყვარს. ყაზბეგისა თუ ნატეხტარისა არ ვიცი. ვიცი რომ მსხლის ლიმონათი მიყვარს. იმიტომ რომ სუნი გემო და რაღაცა გიმრიელია მგონებს იმ ბავშვობის დროინდელ ლიმონადს, გოგო რომ მუშაობდა ხოლმე ლიმონათის ცეხში. მთლად ის არ არის, მაგრამ წააგავს. წადი, ეხლა ნინო, წადი მეც რა. აჰა, ეს ბარემ ნაგავში გოუშვი. აღარ რა? და ესა. წავალ ეხლა ქათმები დავაწიოლოთ მე და ნინომ და წავიდეთ. ადამიანურ ფორმაში უნდა მოგევლინოთ. ეს ხვალე გავლეც ხო, სად გარბის რა? გარბის, არ გარბის. საერთოდ არ გარბის არსად. აჰა, მორჩა. ოი. ბავშვებო გაიწიეთ. ჩემი კაც უნდა ნინო მოდი ეს დაიჭირე. დაიჭირე რა. აჰა. აი ეს არის ჩემი გოგო. ჩემი პრინცესა გოგო. გამომართვი დედალა. აი მე ჩემი კაცური კაცია. ოი მე როგორ მიყვარს ეს იცით რა კარგია ხალხო. აი შენ გენაცვალე, მოდი აქ. წაიყვანე მიდი. იმ შავსაც ვერ შევიყვან. მიდი წაიყვა ჯერ სანამ შავს დავიჭერ, მიდი. მანამდე ეს აქლემი აქა ყვა. ეს ძიძილო კარგი ბიჭია. ეს ძიძილო კარგი ბიჭია. წად მიდი ხარ ბიჭო, არ შეიტენო მან. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი ბიჭუკელა. სენ ბიჭუკელა ხარ. სენ კარგი ბიჭუკელა ხარ. ნინო ეს აქლემი წაიყვანე, მოდი. აუ ეგ ძალიან მძიმეა. ძიმი არა ის არის. სოყვარელია. ამას ბურთი შეშინია, აი პატარათი რომ მივატო. ეგევე გადის. აბა, მოკიდე ხელი. მიდი. ჩაიგე, ჩვეხუტე. ოპა. შავსაც მოგცე. ფეხი კურტუმში ამოუდე ხელი. დროზე, მიდი შავსაც დავიჭერ ეხლა. როგორ მიათრევს? აბა, ჩემი გოგო ბიჭები. ვაიმე, ჩემი პრინცესა, მოდი გოგოც ad მიდიხარ, მოდი. მოდი, ეს ჯერ კვერცხს არ ადებს. ვარიკელა არის ესა. მაგრამ ვაიმე რაღა ვარიკელა. ის მამალა არის, ჩემი მამალა. ნინო, მოდი ჯერ ეს თეთრი წაიყვა. აღარ მოდის ეს? ვერ ვიჭერ ორი ხელით, ერთი ხელით. ეს არის პატარა, უყურე, უყურე. ეს არის ბუერა. ეს არის ბუერა. ოიმე, შიკინაცალე ბიჭო. ოიმე, ეს ძალიან საყვარლობა. ოიმე. ძალიან საკალელი რატო ხარ შენ? ოიმე, ძალიან საკალელია, ოიმე. იცით რა საყვარელია? იცით რა საყვარელია? სად მიდიხარ, ჩემო ლამაზო, მოიცა. მოიცა ნინიკოს გელოდება, მოდი აქ. აჰა, ნინო. არ გაგეშვას? დაიჭირე კარგად. მოკლად ქათამი. ამას აქ ვტოვებთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს ძალიან იკმინება და ვტოვებთ აქ. წესით არ გაწვიმდება, არაფერი არ მოუვა, იყოს აქ. ეს ის პრინცესაა, ძაღლებს რო პირიდან გამოვტაცე და უკვე მომეჩვია. ეს გოგო უკვე მომეჩია. ქოჩო რა. ეს მძიმე არის. ეს დებილი. აჰა, ესეც ეს. აი ხლა რო ჩამოყვანას რომ მომთხოვ, საიდან ჩამოხვალ მაინტერესებს. ჩამოვიყვანე ერთხელ კენწეროზე იჩნდნენ აი ორი. ჩამოდი. ჩამოდი ის ნახე როგორ ანათებს. წავედით. წადი მიდი. კარქი. რომ გადაგეყლაპოს. ნეტა იქ დაკეტილი აქვთ თუ იცი? ხო, წავედით მაშინ. კარი დაკეტე მან რა არ დაგავიწყდეს. ბარემ ძაღლებსაც ვაჭამოთ. და გულის საგულეს დავიდოთ. ნუ ყველაფერი ნაჭამია. ყველაფერი ნასვამია. აჰა, მოდი. აჰა, გოგოებო. ნინო, ის წყალი წამოიყოლე იმისთან, ტუპისთან. ნინო, აქვს, ნინო. გამარჯობა, ტუპუნია. კუდასთან წავიღოთ წყალი. გრილდა. ცივს ავსებ ნამდვილად. იქნება ჩაი დავალეინოთ. კუდას უფრო მეტს ვუყრი ხოლმე. როგორ მიყვარს ამის სუნი ვგიჟდები. ხო. აბა წავედით, წავედით ბიჭუკელად კუდა მოსულა. ნინო მანდ იყავი შენ არ მოხვიდე? აჰა ეს გავამართვი. აჰა, ჩემო ლამაზო, დალი. აჰა, ეგ მომეცი? და всё, ადი ახლა შენ მაღლა. ვაიმე, შენ რატო არ აჭამ, გოგო? შენ რატო არ აჭამ, გოგო? მერე უნდა დადგე და მერე უნდა მეჩხუბო, რომ რატო არ მაჭმევო? ვაიმე. გიჟი. ის ჭამს ეტყობა და ჯერ არ უშვებს. აბა, აგე ის ველური ჭამს. აჰა, ეხა ეს დავახუროთ. საცავო გავატარ. აჰა, ნელა. საფეხა წაიღე და ვსო. თავისუფალი ხარ ჯარიდან. წამალი დალი? კი. ნანაი ნანაი ნანა ნანაი ნანაი ნანა. ხვალამდე, კარგად..